პირველი ნიშანი ინსომნიის არის, როცა ადამიანი დაწოლიდან დაახლოებით 30 წუთი ან მეტი ვერ იძინებს. მეორე ყველაზე ხშირი ნიშანი არის, რომ ადამიანი ღამეში რამდენჯერმე იღვიძებს, ანუ ვერ ინარჩუნებს ძილს. მესამე ხშირი ნიშანი არის, რომ ბევრად ადრე იღვიძებს, ვიდრე უნდოდა, აი განსაკუთრებით ასაკოვნებისგან გაგიგიათ ალბათ, რომ მეღვიძება ღამის 4 საათზე, 5 საათზე და მერე ვეღარ ვიძინებო, რომ ამბობენ ხოლმე, ერთ-ერთი ნიშანია ინსომნიის. მეოთხე ყველაზე ხშირი ნიშანი არის, რომ გაიღვიძებს ადამიანი და თავს დასვენებულად ვერ გრძნობს და მეხუთე ყველაზე ხშირი ნიშანი არის, როცა გაიღვიძებს ადამიანი და არის დაღლილი, გაღიზიანებული და ხასიათის ცვლილება აქვს ძილის ნაკლებობის გამო, ან არაკომფორტული ძილის გამო, ან ზედაპირული ძილის გამო.